ხამემშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. დღეს ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი ისეთი ძალზე მრავალფეროვანი პოლიტიკური მოღვაწეებით და არ მხოლოდ პოლიტიკური მოღვაწეებით არის ესე იგი წარმოდგენილი მაშასე ბატონები ლადო კახაძე სახელმწიფო ხალხისათვის, პაატა ბურჭულაძე, გიგლა ბარამიძე, ბურჯანაძე, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა, პოლიტიკური მდივანი და ჰოლდინგ ჯორჯიან ტაიმსის ხელმძღვანელი თავკაცი ბატონი მალხაზ გულაშვილი. ღამემშვიდობისა. ასეთი წრელი შემადგენლობა, ესე ნეტა პარლამენტში იყოს ასეთი წრელი შემადგენლობა. ასეთი წრელი შემადგენლობა იმისი საწინდარია, რომ ეს ერთი საათი ნამდვილად ძალზე საინტერესო იქნება. მაშასე ბევრი ახალი ამბავი მოხდა საქართველოში, მაგრამ ალბათ არ მიწყენენ ბატონები მალხაზი და გიგლა. ლადო, ბატონ ლადოს მივლოცოთ პოლიტიკაში, თუმცა რამდენად მისალოცია არ ვიცი ბატონ ლადო, მაგრამ პოლიტიკაში დაბრუნება. რატომ გადაწყვიტეთ, აი სულ ორი წუთით, იმიტომ რომ ამის შემდეგ თქვენ აი ამ ნაბიჯის შემდეგ პირველად ახალ ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა. ჯერ დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა მშვენიერ მაყურებელს. მიესალმები ჩემს მეგობრებს, შემიძლია ასე პირდაპირ მიმართო მათ. დაპირისპირების პიკზე ვიმყოფებით. დიახ. მუხრან მაჭავარიანს აქვს ერთი პატარა ასეთი კუპლეტი. ხმას ამოიღებ ვაია. არა მოიღებ ვუ. ჩუმად იქნები უი. ვინც ლაპარაკობს ხომს ტყუის, ვინც ზდუმს ის უფრო ტყუის. და ის მდუმარებიდან გამოსვლაა საჭირო და მე მაინც ტყუილს გირჩევნიათ? ვიცი, ტყუილის მოსმენას მირჩევნია, აი და დავეთახმო ტყუილს მირჩევნია, იმიტომ რომ ეხლა როცა საიცაც არ უნდა გაიხედო. დაპირისპირების ბუმია. მოსწავლე მასწავლებელს უპირისპირდება, პაციენტი ექიმს უპირისპირდება. შვილი მამას. მაყურებელი სპორტმენებს უპირისპირდება, იმიტომ იმათ არაინტერესებს მაყურებლის აზრი. შვილი მშობელს უპირისპირდება, ახალგაზრდა ხანდაზმოს უპირისპირდება. ადამიანი ეკოსისტემას უპირისპირდება. ჟურნალისტი, ჟურნალისტ რატო თქვია, მთელი მიესევიან, ეს რატო თქვია, სარკე სამტრევენ ჟურნალისტის სახე და ის არის ჩემო ჟურნალისტ არაფერი არ უნდა უთხრენ ჟურნალისტის სარკეა და დაპირისპირების პიკზე ვიმყოფებით. მე არ ვამბობ პოლიტიკურ ველზე დაპირისპირებას და მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება ასე გამზარდეს, ასე მოვდივარ. მედიატორის ფუნქციის შემსრულება წარმომედგინა ჩემი თავი და დღესაც არ მომცემს ჩემი შვილიშვილების მიმართ ჩემი დამოკიდებულება უფლებას, რომ აქ არ დავინახო ჩემი თავი. თუ გაჭრის ხასუსა, იმიტომ რომ ყველა ველზე დღეს პოლიტიკურ ველზე, სადაც კი ვხედავ ადამიანებს, მათთან თითოეულთან ვაკავშირებს უმშვენიერესი წარსული და პირდაპირ დამოკიდებულება. თუ ჩემი თავი ამით ღირდეს და იმ მოძრაობაში ღირდეს, რომ ამ შემრიგებულ ბოდიში სათქმელ, მადლობა სათქმელ, ღირსება აღსადგენ, წმენა აღსადგენ ვითარებაში ჩემი თავი დამინახავს, მე ვარ აქ თქვენთან. და თქვენ ფიქრობთ, რომ აი ეს სახელმწიფოსთვის, სახელმწიფო ხალხისთვის არის სწორედ ის პოლიტიკური ორგანიზმი, სადაც თქვენ ამას შეძლებთ? დიახ, თქვენთან ერთად. მე ფიქრობ, რომ ასე ფიქრობ. მე თორე სხვანაირი წმენით მე არ ვიქნები. მადლობა ბატონ გიგლა, თქვენ საერთოდ პირველად ახართ ჩემი სტუმარი, ხო? ესე გამოვიდა. კი, ესე ვიჩაგდები. ბედნიერი ყოფილიყოს. მადლობა. თქვენი სტუმრობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი დღეს და მალხას ეს კითხვა თქვენს გეხებათ? როგორ ფიქრობთ, აი დაპირისპირებაო ბატონ ლადო ბძანა და აი ეს დაპირისპირება, რომ თავიდან ავიცილოთ, ანუ რომ გამთლიანდეს ერი, ნაბიჯები, რომელსაც დგამს ცალკე ოპოზიცია, ცალკე ხელისუფლება, საკმარისია, ანუ იქითკენ არის მიმართული, თუ აი ხანდახან იცით, რომ რაღაცა სნობისტური უკაცრავად, მაგრამ აი რაღაც ძალიან ძალად პროდვინუტი რაღაცა ტიპები ამ პოლიტიკაში რაღაცებს ქმნიან, ეს არასამთავრობო სექტორი რაღაც კლიშეებს, და თუ აქ არ ახარ აი ამ არეალში არ ტრიალებ, ესე იგი, ნუ არ ახარ საერთოდ არაფერი. აი ამითი გამთლიანდება ჩვენი საზოგადოება? ისმენთ. მოგესალმებით საღამშვიდობისა, მადლობთ მოწვევისას. მართლა ცოტა არ იყო ესეთ რაღაც უცნაურია, რომ რამდენჯერა ვარ ობიექტივში და თქვენთან პირველად ვარ, ხო? მივესალმები ჩემს მეგობრებს. მადლობთ, რომ შეგყარეთ ერთად ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. დიდი ხანია
ასტუ დიდი ხანია ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, საუბრობდით თბილისის სანახებში, ასე ვთქვათ, და განურჩევლად ხედვებისა პოლიტიკური თუ რა, ცით პოლიტიკა პოლიტიკაც, მაგრამ მოქალაქეობა და მეგობრობა არ უნდა ხდებოდეს რაღაც ესეთი პოლიტიკის საწინააღმდეგო, ანუ რაღაცნაირად უნდა თავსებადი იყოს ერთიც და მეორეც ერთმანეთში. ხო, ურთიერთობა საქართველოს. ციტყო, აი ეს არის ჩვენი ქართული პოლიტიკისთვის და მანდ ძირითადად რასაც მეუყურებ ჩვენთვის დამახასიათებელი განსაკუთრებით, რომ თუ კი მოხდა სხვანაირი ხედვა სახელმწიფოებრივი მოწყობის თუ პოლიტიკურ ჯგუფში ყოფნის, წყდება მეგობრობა. ეს არ არის ჭეშმარიტი მეგობრობა და იქნებ როგორღაც ჩვენ დაუდოთ ამას საფუძველი. მე თუ სხვანაირად ხედავ ჩემი, ასე ვთქვათ, ეს ტერმინი ის რომ აქვს ინანიშვის, ხო, ნანი ნანატრი სამშობლო იმის მოწყობას და ჩემი მეგობრების სხვანაირად თუ არ ემთხვევა, ეს არაფერს არ ცვლის. ამიტომ ეს მეგობრობა, უფრო სწორედ მეგობრობაც და ურთიერთპატივისცემას და სიყვარული აერთიანებს დაპირისპირების შედეგად გაჩენილ ამ დიდ უფსკრულს და თუ კი ამას შაუყრით ჩვენ საერთოდ საფუძველს, ძალიან კარგი იქნება, მაგრამ თქვენ ისეთი კითხვა დასვით, რომ საქართველოსთვის სამწუხაროდ არამხოლოდ ეხლა, არამედ წლების და საუკუნეების მანძილზე ეს სოციალურ, პოლიტიკურ, ფსიქოლოგიურ, ისტორიული პრობლემა იყო ყოველთვის და სახელმწიფოებრივად საქართველოს ვერ მოახერხა გაერთიანებულიყო, რომ არ ყოფილიყო ეს დაპირისპირება და გარდა ამისა, იცით, აი რაღაცა ინსტიტუტები რომ მოიკოჭლებს და ხელისუფლება რომ თავის ადგილას არის, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა მოვდიოდი აქ, ვიცოდი როგორი შემადგენლობა იყო და თან მომიხარო და მაგრამ თან ფეხბურთია, ყველას ფეხბურთი გვიყვარს პარალელურად, მაგრამ ეს საკეთება საერთაშორისო. რუსეთი და ინგლისი თამაშობს. რუსეთი და ინგლისი თამაშობს. ვინვის გულშემატკივრო. და რაღაცა გულდამძიმებული მოვდიოდი, იცით, აქვეც ხოროფ, ხო? ლეკიანობა არის 21 საუკუნეა და ყოველ დღე ვიღვიძებთ, ეს მოიტაცეს, ის მოიტაცეს, საზღვარი აქეთ გადმოწიეს, იქით გადმოწიეს, აქ ვიზა ლიბერალიზაციისთვის თავი დადო ქვეყანამ არ გვაძლევენ. იქ პრობლემები გვაქვს უამრავი საზღვარზე და ჩვენ უცბად მალიში, თუ არ მეშლება აფრიკა, მალიში ზდით სამხედრო კონტინგენტს. ჩვენ ჯარი აგვაკლია იქ. ესე იგი, ძალიან ბევრი პრობლემა, დიახ, უამრავი საკითხები დაგროვდა ისეთი, რომ აი უსუსურობის და შეიძლება ითქვას აი რაღაცა უმოქმედობის და გულისტკივილის განცდას აჩენს და ეს ძალიან დამთრგუნველია. რა თქმა უნდა, ეს ჩვენ ვერ დაგვდგუნავს, მაგრამ ეგ სხვა საკითხია და განწყობას ვამბობ საზოგადოებაში და საზოგადოების მაკონსოლიდირებელი სახელმწიფოა. როცა სახელმწიფო ინსტიტუტები პრაქტიკულად არ მუშაობენ, დამეთანხმებით ალბათ, რა ვიცი, ჩემი აზრია პირადი, რეალურად ვერ მუშაობენ და არასამთავრობო ორგანიზაციების საჯიჯგნად და სათრევად იქცნენ, არა? რაზეა საუბარი? ამიტომ არის, რომ ეს გულდამძიმებული ვართ ჩვენ და ცოტა გაღიზიანებული საქართველოს მოქალაქეები. ამიტომ ამ ფონზე საუბარი გაერთიანებაზე ძნელია, მაგრამ რაჯობია ამას თუ მივახციე. დიახ, და აი მალხაზი ჩვენში არის ადამიანი, რომელმაც საკუთარ ზურგზე იმწმია, ხო, იმ 9-წლიანი რეჟიმის. ხო, გიგლა, დიახ, ხო, თქვენ წასული იყავით. გადავიკეთეთ ჩვენ ერთად. ხო, და სწორედ ეგ, ხო, ანუ ჩვენ ბატონო ლადო, ოღონდ ეს არ იყო ჩემთვის სხვისი უბედურება, ეს იყო ჩემი პირადი უბედურებაც და პირადი შეურაცხყოფა. მე ვიყავი საშინლად შეურაცხყოფილი იმითი, რაც ხდებოდა, მაგრამ ტრაგედია ეს არის, რომ მე დღესაც შეურაცხყოფილი ვარ. ანუ ჩემი ეს აი ეს გრძნობა არა მაქვს, რომ მოვიშოროა ეს შეურაცხყოფა. და ეხლა მე მეუბნებიან და აი მალხას და გიგლას და ვინც ასე ფიქრობთ, რომ რა არის ეს სიძულვილის ენა? Ну ეს არ არის სახელმწიფოებრივი მიდგომა. მე არავინ არ მძულს. ჯერ მარტო იმიტომ, რომ მართმადებელი ვარ და არ შემიძლია, რომ ვინმე მძულდეს. მაგრამ იცით რა, ასეც არ შეიძლება, ხო? რას ნიშნავს სიძულვილის ენა? როდესაც თქვენ, ბატონებო, უყურებთ რუსთავი ორის ეკრანიდან, როდესაც იფიდან გესაუბრებიან თქვენი ყოფილი თანამებრძოლები დემოკრატიაზე და ადამიანის უფლებებზე, აი რა გრძნობა გეუფლებათ? მე მხოლოდ ერთ აი რაღაცას ვიტყვი. მე იცით როგორი განცდა მაქვს, მეორე მსოფლიო ომი ხო საბჭოთა კავშირმა მოიგო, ეგეც საკამათოა, მაგრამ ნუ ჩემთვის არ არის საკამათო, ხო? ხა ძალიან პროდინუტები მაგაზეც კამათობენ, რომ არა ამერიკა მოიგო და ესე იგი, და საბჭოთა მეომრები
ხა რეჟიმი რო იყო რა თუნდა ლაპარაკი ხო ხა საბჭოთა იმპერია ვარა იყო და საბჭოთა მეომრები რო წასულიყვენ ოსვენცემოში რო არ ყოფილიყო ხა ეს ნიურნბერგის პროცესი და ისინი რომ ცოცხლები და ესე რო ყოფილიყვნენ და იქიდან რო ემჟელათ ხა გებელსებთან და ჯალათებთან ერთად რო ემჟელათ იმას რო დედა ეს საბჭოთა იმპერია რა საშინელებაა და როგორი რეჟიმია არა გაქვთ ეგეთი განცდა როდესაც ის ადამიანები საუბრობენ ამაზე ვინც იყვნენ ამის შემოქმედები და ეს ყველაზე დიდი და ყველაზე და ვისაც ხმა არ მოუღია მაშინ წლების განმავლობაში მათთვის არც თავისუფალი სიტყვა იყო არა მათთვის ყველანი ჩვენ ვიყავით მიუღებლები დასახრეტები მოსაკლავები გასაძევებლები და მოღალატეები მოვჩი მე აღარ ვილაპარაკებ და მითმია ეს არის ჩემი განცდა ნამდვილად არის და ხო ძალიან შეურაც ყოფილა დღემდე მაგრამ არავინ არ მძულ ჩემას გეტყვით ხლა სიმართლე გითხრა კითხვა უფრო ვერ გავიგე მაგრამ ნუ ჩემ მოსაზრებით კითხვა არ არის ეს არის დამოკიდებული ე ბატონო ჩემ მოსაზრებას გეტყვით იმასთან დაკავშირებით რაც დღეს საქართველოში ხდება რატომ არის აგრესია საზოგადოებაში დაბუდებული ხა როცა ადამიანს 9 წელი იძულებულს გახდი რომ ქვეყანა დატოვა ზოგს 10 წელს და ზოგს 15 წელს ზოგს წაართმე მქონებას ღამე ნოტარიუსის თანხლებით საკუთარი ნებით გადააფორმებს ზოგს დაიჭერდა ციხიდან გადააფორმებ ზოგს მიიყვანდა ციხეში ჩაჯდომის შიშით სახს გადაგიფორმებს და კრედიტს აიღებს იპოთეკარი გახდება მოულოდნელად ზოგს მოკლავ ზოგს განდევნი ეს აგრესია ამ 9 წლის განმავლობაში ხო გროვდებოდა ამ ხალხში რატო გიკვირთ რომ იგივე აგრესიით პასუხობს საზოგადოება იმ ადამიანებს ვინც ამ 9 წლის განმავლობაში მიწასთან გაასწორა ქვეყანა გაანადგურა ეკონომიკურად ფინანსურად სულიერად გონებრივად ინტელექტუალურად მატერიალურად დაავადა საზოგადოება ფსიქიურად დაავადა და საზოგადოება 360000 კაცმა გაიარა ციხე ხო 360000 კაცმა. მილიარდ ნახევარი შედიოდა ყოველწლიურად ადეიშვილის დახმარებით პროკურატურის და პენიტენციალური სისტემიდან სახელმწიფო ბიუჯეტში. ეს მილიარდ ნახევარი ეკონომიკით კი არ შედიოდა ხალბატონინო. ეს შედიოდა პატიმრების ოჯახებიდან შედიოდა მილიარდ ნახევარი ფული. ეხა ეს ზღაპარი ხო არ არის, ეს ხო მოგონილი არ არის რა. მე მიკვირს დღეს რომ გამოდიან და იმ ტელევიზიას იცავენ, ვინც აი ამ ყველაფერს გაუშალა ფრთები და სააკაშვილი გამოიყვანა გმირად და დღეში ხუთჯერ ხსნიდა ერთი და იგივე ქარხანას სხვადასხვა ადგილიდან ეს ადამიანი თეთრდებოდა ამ რუსთავი ორით. ეს რუსთავი ორი დღემდე არის ნაციონალური მოძრაობის ტელევიზია. რა არის იმაში გასაკვირი, რომ პატრონს, რომელსაც წაართვეს, გასაგებია ქიბარხალვაში თვითონ არასოდეს სურვილი არ გაუჩნდებოდა იმ ტელევიზიის საკითხებს. ხო, ძალით აკიდინეს ეხა ეს ყველა დაახლოებით და უთხრეს, შენ ეს ტელევიზია უნდა იყიდო და მე ძალით წაართვეს. ეხლა ამ კაცმა მოითხოვა თავისი ქონების დაბრუნება, ხო? ელემენტარულად. და შესაბამისად, ამაზე ატეხეს ამბავი, რატო მოითხოვა ამან ქონების დაბრუნება? ну або вину да მოითხოვოს კონდიცია. იმიტომ რომ აქ ხედავენ პოლიტიკურ მიდგომას. აი ახლა რუსთავი ორზე სანამ წამოვიდოდი, უყურებდი ამ გადაცემას, მიძღვნილს რუსთავი ორთან დაკავშირებით სასამართლოსთან. ხალხში იყო გამოკითხვა და კითხვა იყო დასმული, თქვენი აზრით, ეს არის კერძო დავა თუ სახელმწიფოსთან დავა? და აღმოჩნდა რომ მოსახლეობის უმეტესობა ამბობს, რომ ეს არის კერძო დავა, მაგრამ რუსთავი ორი აჩვენებს 95% არის თურმე სახელმწიფოს მხრიდან დავა და არა კერძო დავა და ხალხში თვითონვე გაუშვეს სიუჟეტი. ეხლა მე არ ვიცი ესეთი ბოდიში და ნამდვილი იაღლიში მოვიდა სული, იმიტომ რომ მსგავსი არაფერი არ ვინახე, შეგიძლიათ გადაახვიოთ, ნახოთ გამაოგნებელი იყო სადღაც 70%. აი რა, ნახეთ როგორ ობიექტური. 70%-მა? აი რა ობიექტურია რუსთავი ორი. 70%-მა თქვა, რომ ეს იყო კერძო დავა, რა შუაში აქვს სახელმწიფო. მაგრამ ვიღაცები მაინც აღმოაჩინეს მე ეძებს, ეს წარმოიდგინე ხა რუსთავი ორმა რომ მოინდომა. ეს ხო ჩანაწერი იყო. რომ მოინდომა და ვერ იპოვა ის ხალხი ხალბატონინო. ვინც იტყოდა რომ არა ეს იყო სახელმწიფო დავა. ეს არის სასაცილო. ბატონო, თქვენც ასე ფიქრობთ, იმიტომ რომ ბატონმა ბურჭულაძემ გააკეთა განცხადება, ძალიან ისეთი მკეთრი, რომ აი ეხლა ეს როგორ შეიძლება და მოწოდებაც იყო თუ არ ვწდები. თქვენც იზიარებთ, თქვენ რომელ აზრს იზიარებთ? პატა ბურჭულაძის თუ მახოს გულაშვილის? მე ვარ ექიმი. და როდესაც არა, მე ბატონო ვამბობ, მოვალ აქამდე. მე ვარ ექიმი და როდესაც ექიმის მიერ დაშვებულ შეცდომას ან გულგრილობას ამის გამო
მედიცინას აგინებენ, მე ძალიან ამციამონებს როგორც ექიმს. Მაგალითად, ამ დარწმუნებული არც ერთ ჟურნალისტს არ სიამოვნებს, როდესაც მას მედია შეიძლება ან ტელევიზია შეურაცხყოფს, კონსოლი ვარ. ამიტომ მე ის ყოველთვის ვამბობ და გავიმეორებ, რომ ტელევიზია, მას მედია ეს არის არა ხელისუფლების შტო. ჩვენთან მოვნათლეთ ხელისუფლების შტო და ვთქვით, რომ მეოთხე ხელისუფლება. Ცუდია თუ კონტროლდება. Და როცა ამბობენ, რომ ცუდია, არ უნდა იყოს. მედია უფრო მაღლა დგას. ჩემთვის უფრო მაღლა დგას მედია და უნდა იდგეს მაღლა. სადაც ის ნაკალმევი იქნება, სიტყვა სიუჟეტი მომზადებული იქნება, ობიექტური რეალობის შეფასება იქნება, ეს უნდა იყოს ობიექტური რეალობა. Და ზუსტად ამას აი ეს უნდა დაიცვას ადამიანმა. არის ასეთი თქვენთვის რუსთავი ორი. ჩემთვის მედია სიტყვა არის დასაცავი. რუსთავი ორი კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ შემიძლია რომ არ დავეთანხმო ამ შემთხვევაში ჩემს მალხას ერთი გარემოების გამო. ადამიანებში ადამიანის თავის ისეთი მოწყობილია ტვინი რომ ყველაფერს იმახსოვრეს, იმას ვერ წაშლი თავიდან. ამიტომ პოპულაციას დღეს ჩვენთან არსებულ ამ ჭირვარამ გადატანილ ადამიანებს ყველაფერი კარგად ახსოვთ, ვინ რა როდის ლაპარაკობდა, ვინ ვის ახმოვანებდა, ვინ ვის იცავდა, ვინ ვის ათეთრებდა. ეს აუცილებლად ყველას ახსოვს, ვინ იყენებდა. ჩვენ ახლა მე პროფესიონალად მივაჩნია ჩემი თავი, მაგრამ შემთხვევით აი ამ 4 ადამიანი რუსთავი ორის პოპულარიზაციას ვეწევით ამ წუთას. მე არ მომეწონა რუსთავი ორის პოპულარიზაცია. როცა ვახდეთ ამის, როცა ხშირად ლაპარაკობთ ამაზე. არა, ეს ახლა დღეს თემაა. ბახას არ გეჩვენოს, მაგრამ მე ხშირად მითხოვ ეს. არა, მოვახდე რუსთავი ორის პოპულარიზაციას ელემენტარული. ეს დღეს თემაა, ეს დღეს პრობლემაა. ეს თემა გველდება უკვე ერთი თვეა, წარმოგიდგენთ. თუ ის არის რომ ადამიანს უთხრა რომ შენ დააქცია ეს ქვეყანა, კი იგივე, ეგრე სააკაშვილის პოპულარულია დედა უტირა ამ ქვეყანას. არა, სააკაშვილი პოპულარულია. ხოხეთო თუ იგივე თქვენ თქვენ გინდა ეგეთი პოპულარული. აი ეს მეორე თემა, არ მინდა. არაში არა. აი, სადამდე მივედით? არ გვინდა. და ნებსი თუნებლიეთ მონაწილეობთ ამაში. უყურეთ რაშია საქმე. ეს ყოველთვის რუსთავი ორს ვახსენებ. ყოველთვის არა. ჩვენ ეგეთი პოპულარობა არ გვინდა. როგორი რუსთავი ორსა? პოლიტიკოსები როგორ სხვას გისვამ, ბატონო? თქვენ გინდათ ეგეთი პოპულარობა? მე არ მინდა. ხო დამაშია საქმე. რუსთავი ორის ნაირი პოპულარობა არავის არ ჭირდება. მომისმინეთ? ეს არის. მაშინ ეხა სატანაც პოპულარულია. შევხედოთ? არა. მაგას არ არის. არა. არა, არა, მე სხვადასხვა ვსაუბრობ სატანასთან. სატანას არა არ მითქო, სატანას არ მომიდევნებია. არა, არა მეთქი რომ გაჩეს მინდოდა მეთქვა. უყურე რა შეასაგებ პოლიტიკა. თქვენ ეხა ჩემზე კარგად იცით. დახვეწილები ხართ, გამობზნედილი ხართ პოლიტიკაში. მე დიდი ხანი ამაზე არა. ადამიანი, რომელიც კალამს ხელს მოკიდებს და მოვლენების შეფასებას დაიწყებს ანალიტიკურ ნაწილში, ის პოლიტიკოსია, იმიტომ მან უნდა გადათ მისმა სიტყვამ, უნდა თავისი წონადი ადგილი დაიკავოს სხვების გონებაში და ტვინში, ესეა. ეხლა ორი პოლიტიკოსები როგორ ამბობენ? ყველანაირი გახმოვანება შენი კარგია, იმის გარდა, რა ქვია, ნეკროლოგის გარდა. ამიტომ რაც შეაწერ, აბა კიდევ ერთი პოლიტიკოსები, ეს პიარის ტექნოლოგია, პიარი. პოლიტიკოსებს ასწავლეს ეს პიარ ტექნოლოგია და კარგად იყენებენ და ჩვენც კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებსი თუნებლიეთ ამის ნაწილად მომი. მე არ მინდა ამის ნაწილად მომიას. კარგი. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, სამართლებრივი კუთხით დავა კიდევ სად გვაქვს დაშავებული? მე ამას ვამბობ ყველაზე. მეც ალბათ ამაში ვურევი. სამართლებრივ საკითხზე ხალხის გადაცემის მეორე ნაწილში გელა ნიკოლაიშვილი იქნება ჩემი სტურალი და სამართლებრივ უბრალოდ ვერა და ვერ ვისაუბრებ. პოლიტიკური ნაწილი მაინტერესებს მე. ვერა და ვერ მივახციეთ, რომ აღმასრულებო ხელისუფლება, საკანონმდებლო ხელისუფლებასა და სასამართლო ხელისუფლებას ვარწმუნებინოთ, რომ ისინი არიან თავის საქმეში დიდოსტატები. იმათმა უნდა აკეთონ ეს საქმე. და სუყუთის სასამართლო ხელისუფლება უყურეს, აბა ის რა სიტყვის, ეს იძახის, ეს რას მიკარნახებს, ეს არის დამღუპველი. ეს არის დამღუპველი. არ ეხლა სასამართლო ხელისუფლებამ თვითონ მიიღო გადაწყვეტილება. როცა გვარამია ამტკიცებს, რომ ხელისუფლება ერევა, ხო არ ამდენი იურისტები ყავთ, რა თქმა უნდა, ყველა ნაციონალური მოძრაობის წევრი ყავთ, ვინც იურისტი ყავს, ის სხვანაირად არ მოხდებიან ისინი, ხო? და სატელიტური პარტიები, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობისგან იკვებებიან. მოდით პირდაპირ დავარქოთ სახელი რა ამ ყველაფერს. როგორ ფიქრობთ? მტკიცებულება რო გქონდეთ, რომ ხელისუფლება ერევა სასამართლოში. რატო არდებენ? ესე ლაპარაკით, ბევრი რამე შეგვიძლია ჩვენ ვილაპარაკოთ. კი, ბატონო, მტკიცებულებს ადრე როგორ ქნიდნენ, ხო გახსოვთ? დაიჭერდნენ ადამიანს და მოაწერინებდნენ ხელს, რომ მე დღეს ხრიდი ბომბეიდან პარიჟამდე გვიგაბს და ესე დებდნენ მკიცებულებებს. ადეიშვილი იყო მაგის სპეციალისტი
და რუსთავიორი ამას ადრე ბერია და ეხლა ადეშვილი არა რუსთავიორი ამას ყველაფერს აკრავებდა ლამაზად წარმოაჩენდა რომ აი თურმე ვაზაგაშვილი ყოფილა ბანდიტი რომელიც ჩაცხრილეს იქა რობაკიძე ყოფილა ასევე ბანდიტი და კრიმინალური წარსულის და ხელფეხშეკრული იმიტომ მოკლეს და გვირგვლიანი იყო რაღაც სვანური დაჯგუფების წევრი რომელიც აიყვანეს და დაკლეს ბოდიში და ასე და გეთქვა ბატონო ბიგლა დიახ აი საინტერესოა მე მაინტერესებს პოლიტიკური ნაწილი მახაზე მოს რა ამაში პოლიტიკა არაფერ შუაში არა მე მაინც მიმაჩნია რომ აი როდესაც პირველი მოსამართლე გვახსოვს ხომ ჩვენ პროცესზე ამდენი წამოსაძახებელი რომ არის ხომ შეიძლება შეცვალო აღარ ალაპარაკო შენ თუ იცი რომ მაგრამ იცით რა შეასაქმე. მაშინ როდესაც ივანიშვილი, ბატონ ივანიშვილი აცხადებს, რომ იანკელი ჩემთან მოვიდა და რუსთავიორის საკითხზე მესაუბრა და მითხრა, რომ ამა ძალიან დიდი მიშო, ეს რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ უკვე კარგახანია რამდენიმე წელია, რომ სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას დღევანდელს მართავს შიგნით არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი. მათით იწებენ და მათით ამთავრებენ ისინი ინტერვიუებსაც საუბრებსაც. ისე რა ინტერესებს ქართველმა ხალხმა ესე თქვა, ქართველმა ხალხმა ესე თქვა, ესე მომიწონა. ჩამონათვალი და არასამთავრობო ორგანიზაციები, უცხოელი მეგობრები და საზოგადოების ნაწილი. ეს არის უბედურება და ასევე ადამიან ასევე გარკვეული წრეები რომელთანაც დღევანდელ ხელისუფლება აქვს ძირითად ნაწილში აქვს რაღაცა ესეთი აი პატრონკმური დამოკიდებულება და ყველა მიმართულებით ჩანს ეს ყველა მიმართულებით ჩანს უამრავი მაგალითის მოტანა შემიძლია მაგრამ უფრო გლობალურად თუ შევხედავ ჩვენ ამას თავი და თავი იმ პრობლემატიკისა რაც არის იგივე აღნიშნულ ტელევიზიასთან დაკავშირებით რუსთავიორთან იგივე იმპირონებასთან რომელიც ხან გამოჩდება ხან გაქრება ხან ერთი წინა სისტემის მინისტრი უჭერდა მხარს მეორე გადმოტრიალ და აკეთარი არ მინდა იქ იმ სიღრმეებში ჩავიდე იმიტომ რომ ჩახვალ და ძალიან რაღაც თვალისათვის და გონებისთვის და ზნეობისთვის არასახეირო რაღაცებს დაინახავ და ამისთვის დრო არ არის თორე თუ ჩაყვები უნდა ჩაყვე კანონის ფარგლებში და ვისაც ეკუთვნის უნდა მიანიჭო თავარი არის ის რომ ასეთი აღთქინებით ასეთი ეროვნული თუნდაც სიხარულით მოქალაქეობით ასეულ ათასი ადამიანი რომ გამოვიდა და მხარი იქნა დაჭერილი დღევანდელი ხელისუფლებისადმი რომელთა პირველი ნაბიჯები და მისი პირველი პირის მართლაც მისასალმებელი იყო და ამას ვერ უარყოფთ იქ ამ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა უმთავრესის ჩამოყალიბება და სისტემატიზაცია და სახელის დარქმევა რომ ის წლები იმ ხელისუფლების ნამოქმედარი ეს იყო მორალური, ზნეობრივი, სახელმწიფოებრივი, იურიდიული თვალსაზრისით სისტემური დანაშაული. ამას უნდა მოყოლოდა არა კოჰაბიტაცია, არამედ დამნაშავეთა ამ ბობოლების დაკავება, არა მილიარდებით გაშვება ამათი, არამედ ისეთი მექანიზმის ამუშავება, რომ ის ადამიანები აქ ყოფილიყვნენ, ისეთი დოკუმენტების დადება, რომლითაც ამოსებულია ნებისმიერი პროკურატურის, ნებისმიერი მთავარი პროკურატურის, ნებისმიერი დეპარტამენტი, რომლითაც ვერც ვერც კი გამედავდა წრუწუნს ბოდიში თავ სიტყვაზე, ვერც ერთი საერთაშორისო ინსტიტუტის ძალიან სოლიდური წარმომადგენელი და ვერ გეტყოდა რომ თქვენ პოლიტიკურ დევნასთან გაქვს ადგილი. აი იქიდან რო არ დაიწყო და როდესაც მართველი გუნდის წარმომადგენელი რესპუბლიკელებს გულისხმობ, ვერ გავარკვიე ჩვენ თავრობაში არიან თუ მიდიან, რჩებიან თუ არ არიან. პირველი ნათქვამი მათი ის იყო რომ ქართული დემოკრატიის გადასარჩენა თავარი ამოცანა ნაციონალური მოძრაობის გადარჩენაო და ეს შეცდომები რომ აკიდოსავით, აი კიდე მერე მოხდა ის რომ არც აკადრო პოლიტიკა არ იქნა, არც ტელევიზიებთან, არც მედიებთან დაკავშირები და რომ იციან რომ ასე აი სასაცილოა და ცინიზმიც არის. მე ვგონებ რომ გუშინ 4 წლის თავზე, როცა 4 თვე 3 თვე ნახევარი დარჩა არჩევნებამდე, ხო? ახალ არჩევნებამდე საქართველოს პარლამენტი ღებულობს დადგენილებას, რასაც საქართველოს მოსახლეობა ეხვეწებოდა და თქვა 4 წელი იმ საქართველოს პარლამენტის დადგენილება 2004-2012 წლის წამებისა და არადამიანური მოპყრობების შესახებ. ეხლა როცა საარჩევნო მარათონია დაწყებული, რა უნდა გააკეთოთ? თან დასაშლელი ვინც აყოლა წასულია? ესეც უბრალოდ ჭირდებათ ხელის ასახვევა და ხელის დასაბანა და ცუდია რომ ეს მოხდა. ეს რომ არ ყოფილიყო დღეს შეიძლება მეგობრები და მეც არ ვისაუბრებდით იმ ტელევიზიის შუქჩრდილებზე თუ კი არის ასეთი რამ
და ყველა მიმართულებითაა და აი გაღიზიანებას თავიდან რო თქვით, ამიტომ ხალხი გაზა ქონება არ დაბრუნებულა. დამნაშავეები არ დაჟილან, ფაილები არ დაბრუნებულა, რომელიც პასუხისგებელი არის ოცნება. ეხლა მე მოდი ოცნება, აბავი, ხელისუფლება რომელიც მოვიდა იმ დაპირებით, იმ დაპირებით მოვიდა, რომ სამართლიანობას აღადგენდა. დააბრუნა 5 წელი ტექ პასპორტი, რეალურად. მეტერი, მარტო. და ეხლა პირველი პერსპექტივა აქვს, რომ რუსთავი 2 სამართლიანობის გზით დაუბრუნოს. ეხლა ეს ხელისუფლება რომ იმ ხელისუფლებასავით ყოფილიყო, ფაშისტური ხელისუფლებასავით, რომელიც წინა ხელისუფლება იყო, ძალიან მალე დააბრუნებდა რუსთავს. და ძალიან მალე იმ ეკონომიკურ გარამი აღარ იქნებოდა საერთოდ. იმ ეკონომიკურ დანაშაულებებს, რომელსაც წინა ხელისუფლება ჩადიოდა, ერთხელში გამოხსნიდა. იმიტომ რომ რა აქვთ ახლა ნაციონალებს გასასამართლებელი? ჩვენ წაგვართვეს ბანკი, ხო? მართლა წაგვართვეს ბანკი. მე ვიყავი აქციონერი ინტელეგბანკის. ეს ბანკი აიღეს და მიცეს ლარად საქართველოს ბანკს. აქციონერებს არაფერი არ შეეკითხა. აი ამ საკითხს ზუსტად ერთ დღეში გადაწყვეტავდა პროკურატურა. ზუსტად ერთ დღეში. ამდენი ხნის განმავლობაში ჯერ იმას იმეზეზებდნენ, რომ ხადაგიძე თურმე პრეზიდენტია და ხადაგიძეს ჩვენ ვერ დავკითხავთ და რაღაცა და ნუ 1000 სისულელი ხო. მსგავსი არის უამრავი, ზოგს ხესი წაართვეს, ზოგს რესტორანი წაართვეს, ყველაფერი სახლები, ზოგ შენობა, სახლები, ნაკვეთები, სიცოცხლე წაართვეს, კაცო. 10000 საქმე დევს ახალი დეპარტამენტი რო შეიქმნა, ნადარეიშვილის დეპარტამენტი. როგორ შეიძლება ახლა ამ საკითხზე ვილაპარაკოთ სამართლიანობის აღდგენას? დრო სამართლიანობა არ დგება, ხალხში ეს აგრესია გროვდება. მეორე, პოლიტპატიმრების სტატუსი არ გამოუშვეს, პოლიტპატიმრების ვითომ სტატუსი. სინამდვილეში არაფერი არ მიწევს, არც კომპენსაცია, არც სასამართლო, არც რეაბილიტაცია, არაფერი. ახლა მე არა ვარ ხო პოლიტიკური პატიმრის სტატუსი არ მაქვს, იმიტომ რომ არა, ყველა თემა მსოფლიო მიწისო პოლიტიკური პატიმარია, მაგრამ ესე ძალზე შერჩევით იყო. არა, უფრო უარეს გეტყვით, უამრავი უკანონო პატიმარი იყო. დღესაც სასჯელს მახავს რა. პარლამენტმა არ უნდა მიიღოს კომპენსაცია ამ ხალხზე, რომელიც ხელისუფლებამ, რომელმაც ბოროტად გამოიყენა ვინმე გიშმა და გადარეულმა მიხელ სააკაშვილმა, რომელიც ახლა ზის ყარავში და აღარ იცის რა ქნას უკვე გასულია მომსახურებიდან, კიევში წავიდა. ხო, და ამ ქვეყნის მოქალაქეც აღარ არის უკვე და აღარ იცის რა ქნას და აგონიაშია მთელი ეს ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ნიკანორ მელიამ ისეთი განცხადება გააკეთა, მე მგონი ეს კაც ფსიქიატრთან არის წასაყვანი, ბატონ ვლადიმერ ახლა კაც ინძახის რომ ჰესი შენდებო ბოტანიკური ბაღის ტერიტორიაზე, შეიძლება მალე თქოს რომ ატომური არაღს ამზადებს ბიზინა იმანიშვილი სახში ჩუმად. ბატონო ლადო, აი რა მინდა ეცით კითხოთ. აი ჩვენ მოусმინეთ ახლა ბატონ გიგლას და ბატონ მალხას, ხო? თქვენი პოლიტიკური ორგანიზმი, თქვენი პოლიტიკური გაერთიანება, ანუ სახელმწიფო ხალხისათვის, ის მოუწოდებს ახლა მე ხშირად მომისმენია, რომ ჩვენ განახლეჩუსდნენ მარც. ჩვენ უნდა გავაერთიანოთ. აი ამის ფონზე რაზეც ახლა ბატონებმა ისე როგორ უნდა გაერთიანოთ მითხრა? პირველი რაც მინდა, მითუნდაც თუ გავიხსენებთ, ხა აღარ მინდა ისეთი მოძველებული თემაა, ხო იცით რა, გადაგვაყოლეთ ამ პიჯაქს, ვინ ფოტოსურათს გულისხმობ, ხა ჩემთვის ეს მაინც მიუღებელია. არავითარ შემთხვევაში ხა შეიძლება რომ გიტლერთან ვიღაცამ თქვა, ხო იცით რა, ვიცნობდი კაცო და ხა რომ მითხრას, მოდი სურათი გადაღო, უარი მეთქვა, მე უარს ვეთქოდი მაგალითად. ეხლა მაგას აქედან დავიწყებ მაშინ. მე როგორც ეკიმს მომაკვდავი რომ მოდიოდეს ჩემი მტელის, მე სისხლი უნდა მივცე. ეკიმი კი. უღურეთ მე პოლიტიკოსებს საზოგადოების ექიმებად ნათლა. პოლიტიკოსები საზოგადოების ექიმები უნდა იყვნენ. მე მაინც ფიქრობ, რომ პოლიტიკოსები გაცილებით მაღლა უნდა იდგნენ, იმიტომ რომ ისინი გამაერთიანებლები უნდა იყვნენ და არა დამაგრებები, კონსტრუქტორები და არა დესტრუქტორები. დაუსაჯოთ და მე ხათ მოდივარ იქამდე. ახლა მინდა გითხრათ, ხო მე ვატო. მაშინ ჩავიდნენ, მე დანიშნულს არ დამიჭიროთ. აი ახლა გითხრათ. არ სად არის ძაღლესთავი დამარხული? ახლა პოლიტიკოსებმა კარგად იციან, რომ კანონს, კანონისკენ ბავშვებმაციციან, რომ მე სკოლა უნდა დაამთავროს, კანონს უკუქმედების ძალა არ აქვს. თუ კანონს ვლი, კანონს კეთილშობილების ხარჯს უნდა გაუძალო, ხარა? უნდა შეამსუბო, არა, და უნდა დაამძიმო. ეხლა რა გააჩნია, როგორი კანონია? შეიძლება დაამძიმო. ბატონო ლადო, გააჩნია კანონს. რა გააკეთა წინა ხელისუფლება? მე მინდა, სადია ზაღლესთან ხო, მე ხო დიაგნოზი უნდა დავსვა ჯერ. ხო, უნდა დავსვა ოდესღაც ეს დიაგნოზი. სადარ? მათმა რაც გააკეთეს, ცუდი, ძალიან ცუდი. აი მე ვსვამბობ ამ სიტყვას. უპატიებელი. შეესაბამება არის. უპატიებელი. ასე რომელსაც ვერასოდეს გონიერება ვერაპატიებს. შეიძლება ძალიან ახლა მორალისტი უნდა იყოს, ძალიან და ძალიან საფრთხე წენით ახსნა, მიტევი შეიძლება მიუტო ვერაპატიებ და ვერ დაივიწყებ. მაგრამ ეს ყველაფერი რო ნახოთ, რატო სად არის სიმერაგე? არის კანონის გაკეთებული ყველაფერი.
ის ჯერ წვეები ხო ისროლეს, ერთი წამი დამანთარებინე წვეები ხო ისროლეს და ხომ აღხდა ხალხს ეს წვეები და წვეების გამოყენების უფლება არ ქონდათ. Post factum მიიღეს კანონი, რომელიც ამართლებდა ამ ქმედებას, რომელიც არ შეიძლება მიღებული. ჩვენ არა ვართ მომისვინეთ, შეიძლება 1000 კანონი მივიღოთ ბატონულადო და ბატონ გიგლო თქვენი აზრი მაინტერესებს და 26 მაისი მინდა გავიხსენო. რა მნიშვნელობაა კანონი? ჯერ საერთოდ შევეგუოთ იმ აზრს, რომ ევროპის სასამართლოც კანონზე როდესაც ძელობს, ჯერ მისი სამართლიანობის ხარისხს აფასებს. თვითონ კანონის სამართლიანობის ხარისხს. აქედან გამომდინარე, ის კანონები და ეხლა აი მიიღეს კანონი. საერთოდ ყველა ის განაჩენი კანონიერია, იმიტომ რომ კანონიერ ძალაშია შესული. მაგრამ როგორ ვაპატიოთ? კანონი რა გვინდა, როდესაც ეს კანონია უკანონო თვითონ. მომისმინეთ, მე არ მეცხენენ ყოფილ პალამ ის არავინ არ მეც გამოვლილი საკანონმდებლო სივრცის მონაცემება მიღებული მაგ და ეს პასუხი. ეხა უყურეთ დღეს დავსვა შეკითხავს და მე-12 კლასა შევეკითხები ამ სკოლაში. აი წინადადება დამიმთავრებეთ ყვი. რასაც არ გძალავს კანონი. დამიმთავრე ნებადართულია, ყველა კეთრის ნებადართულია, გაერო და დაწყებული, ინგლისი, ნორვეგია, შოტლანდია, რუსეთი, მნიშვნელობა. ეხლა 2000 წლის წინ ამბობს სენეკა, რასაც არ კრძალავს კანონი, კრძალავს წესიერება. და თუ წესიერი კაცი არ ხარ, იმ კანონს ვერ დაწერს სწორად. ანდა დაწერ ისეთ კანონს, რომელიც აწყობს ვიღაცას და ამ კანონს მერე გამოიყენებ მისვე წინაამდე. აი ჩვენ თელი ეს წლები რაც მოდიან, ამ თითქოს და კანონის შესრულებული გელიოტინა არის. ჩვენი სამოსახლოებისა ეს არის საშინელება. ამ ხელისუფლება ხალხისათვის შეიძლება მოვა. წინა როგორ ხელისუფლება ხელისუფლებისათვის. ესა ხელისუფლება მთავრობისათვის. ესე იყო. ხელისუფლება იმიტომ ყოდა მას რომ ის გამოეყენებინა. თქვენ ჯერათ ამ ფორმულირების ხელისუფლება ხალხისთვის? მე კიდე შორსავალ, მე საფორმულირებას ვიკითხე. ამაზე დამეთანხმეთ. თუ არა, მაშინ პირველი სანამ ხელისუფლება სიტყვა ტვინისუფლებით არ შეიცვლება, არაფერი არ გამოვა. დამიჯერეთ. გჯერა. უკვე ფორმულა თქვა ბატონ ვალადო. ხო, ნუ საინტერესო მოსაზრებებია და ყველანი მივხვდეთ იმისა, რომ ყველა თავისებურად უყურებს ამა თუ იმ პრობლემას და საკითხს, მივდივართ ერთი ძირითადი ალფა და ომეგისკენ, ანუ ერთი იპოსტასისკენ, რაც პოლიტიკაში არის. თუ კი საუბარია დემოკრატიზმზე და დემოკრატიულ ინსტიტუტებზე, უპირველესი ფუნდამენტი დემოკრატიის არის რა? დამნაშავის დაშჯა, უდანაშაულოს გამოშვება და გამართლება. აქ ყველაფერი იქნა თავ საქართველოსი ბოლო წლები ყველაფერი არის თავდაყირა დაყენებული. არ ნიშნავს იმ დემოკრატიზმს, საერთოდ არ უნდა უკაცრავად მაპატიათ ამის, არ უნდა გააუპატიურონ ეგ სიტყვა. არ უნდა დაამახიჯო ყველამ სათავისოთ, არ უნდა გამოიყენოს დემოკრატიზმი, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენ წათაღლოსოს, რომ მეხუთე საუკუნეებიდან დაიწყო, ხო? პირველი და უმთავრესი პრინციპი არის ის, რომ დამნაშავე უნდა იქნას დაჟილი. ამას არ ჭირდება არანაირი განმარტებები, შერიგებები, დამეგობრებები და დავიწყებები მას შემდეგ, როდესაც მკვლელს, ყაჩავს, ქვეყნის დამაქცევარს, მიწების გამყიდველს, იარაღის გამყიდველს, ნარკოტიკის გამყიდველს და ყველა ეს თაიგული იყო წინა ხელისუფლების გარკვეულ ჯგუფებში ჩადებული დაჟი და მე ელაპარაკე ყველაფერ დანარჩენზე. ეს რომ არ გაკეთდა, იმიტომაა, რომ დღეს ტელევიზიიდან აი ეს ადამიანები, მათი მოპარული თანხებით მიერ დაფინანსებული ადამიანები გიჟდებიან ტელევიზორში, გელაპარაკებიან და შეიძლება გაუძლო ამ ცილისწამებას და სითახცირეს ამ ადამიანების. შეიძლება ვერ გაუძლო და მუშტი კრივზე გადახვიდე და მე უკვე მეორე იწება. კარგად იცი ეგ შე როგორ ხდება, სპეციალობა ჟურნალისტი ხარ, წყინვალე და თქვენ თავისთავად შავი პიარი. უკვე აქედან გიტრიალებდა და როგორ რატომ არაზრდს, როგორ კვლელს როგორ უნდა მიცე? კვლელის ადგილი სხვაგან არის. არის სიტყვით კვლელი, არის ფიზიკური კვლელი, არის პოლიტიკურად კვლელი და ამას სახელი არ დაარქვა სახელმწიფომ. და როცა სახელმწიფო ამას არ არქმევს სახელს, ის სახელმწიფო არ არსებობს. და ვერ არის შემდეგ. ხო და მე უკვე მეორე ნაბიჯია, შერჩევითი სამართალი, მეორე ნაბიჯია ის, რომ ახალგაზრდებს რას ეუბნებით? ამან ჩაედინა დანაშაული ეპატიება. ის ახალგაზრდა ხო, როგორ იქნება? ისიც მოითხოვს. ეს ვიდეო არის ამ კანონთან. და კანონის აღმასრულებელი და როგორ არ შეიძლება დავეთანხმო? სისტემასთან მიდი. როგორ შეიძლება რომ არ დავეთანხმო, როცა ახლა ითქვა. დამნაშავის დაჟა არის მორალური თავისუფლების აღკვეთა, კიდე მეც გეტყვით. ვინ საკანონმდებლო სივრცეში ქმედებით, აღმასრულებელ ხელისუფლებაში, სახელმწიფო ფინანსებით ჩინოვნიკმა დააშავა,
მას მგლის ბილეთი ორი არჩევნების ბადით უნდა მიეცეს. Რომ არ გაეკაროს არასოდეს საარჩევნო არჩევითობის. ისიცა ჩვენ ნორმები უნდა შემოვიღოთ. ჩვენ არის თვითონ რომ პატიობთ ასეთ ხალხს. ჩვენ არის თვითონ რომ რაღაცებს მიუტევთ. ჩვენ დავაშავეთ ასეთ რამე. ერთმა, მეორე, მესამე, მეოთხემ და მოდის და მოდის ესა. როდესღაც უნდა დამთავრდეს. როდესაც ჩვენ მოგიწოდებენ რომ იცით რა, დამთორდა სიძულვილის ენით ლაპარაკი და ჩვენ უნდა გვიყარდეს ერთმანეთ და ვაპატიოთ. ლაპარაკობს რუსთავიური. რა იყო? მაშინ რა თქმა უნდა. Skype-ით არ ჩართვა. ან ნიკა გვარამია, როგორ შეიძლება თავისუფლად დადიოდეს? კაც სამხელა დანაშაულები აქვს ჩადენილი ელემენტარულად ხალხის ხო დაიჭირეს მაგრამ შეიძლება გამოუშვეს თურმე მედია მოღვაწე ყოფილა ნიკა გვარამია ნიკა გვარამია სატაური მედია მოღვაწეა პროკურორი იყო განათლების მინისტრი იყო იუსტიციის რა ვიცი ციხეების ამბედურების და ფილმები გადაიღო ოქტომბერში ისეთ ფილმები მაგის გამო ბადრი პატარკაშვილი და მთელი ოპოზიცია ლამის ციხეში გაამწესეს და ეს ადამიანი გამოდის და დღეს მორალს უკითხავს საზოგადოებას მოსამართლეებს ეუბნება რომ შენ არახარ უფლება მოსული რომ ილაპარაკო შენ ვინ გეკითხება მოსამართლეს ზეწოლა არ არის ეს მაგრამ კი მაგრამ ხო შეიძლება მოსამართლეებით ისეთი ნო როცა მიგვიყვანეს სასამართლოში უკვე გადაწყვეტილი იყო რა უნდა მოესაჩოთ და როგორ და გადაწყვეტილი მოსამართლეს ხრიდან კი არ იყო პროკურატურიდან იყო დარეკილი და ეუბნებოდა ამას მეცი ამდენი ამას მეცი ამდენი და რები ხდებოდა თვითონ სასამართლო პროცესებზე გეთ არა ეს ნამდვილად აღარ ხდება და მე უფრო მეც გეტყვით ის რასაც ბედავენ და რატო ამ გონორი და ამ სიტყვებით რო ესაუბრა მიხეილ სააკაშვილზე ან ნორმელი მეზე მაშინ ის ხომ დღეს აღარ იერსებებდა საერთოდ როგორც მაგალითად მეტყველებს ნიკა გვარამია ვიღაცა კაცი რო ჩააგდეს და თევზებს რო შეაჭამეს აი ესე შეაჭმევინებდნენ იმეებს პირანი Skype-ით ჩარტს მომდი და მოუსმინეთ და დიახ ეს ოდუები და ეს გისმენთ? მოგესალმებით, შემოიკარგებო, შემოძვირფასებო. ჩემთვის ყველაზე საყვარელო ადამიანებო. ისეთ რა არის? ხო, მე მინდა პირველ რიგში გითხრათ, რომ არ გული არ დაგწყეთ ინგლისი-რუსეთის თამაში მიმდინარეობს ძალიან ისეთი იავნანა ვარდოვნანასავით, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. რა, ინგლისელების კრემლის აგენტები არიან თუ რა არის? რა შეიძლება? დაუჩნეს რუსეთს? ეს დადიან, ისე რომ უგეშინიათ ყველაფერი კარგათა 0-ით 0 არის ფრეია ჯერჯერობით. ეხლა რა შეიძლება? ისეთ რა არის? თქვენ აღნიშნეთ, რომ მე აი ბატონლადოს იმაში ვეთახმები, რომ აი აქედან არა მოიშლება ჩვენი მეხსიერებიდან. ბატონ მალხაზის ვეთახმები, რომ აი მე ძალიან კარგად მახსოვს ბატონ მახას ჩვენ რო 15 ივნის აი აქ სამართლოსა რაც მოხდა ხო კარგად გახსოვს ის არ უნდა ის როგორ უნდა ეპატიოს ადამიანი ეს იყო საშინელება ბატონ გიგლასაც ვეთახმები ყველაფერში აი სამივეს გეთახმებით მაგრამ მე ვარ ამომრჩეველი ხო მე ვარ საქართველოს მოქალაქე და ჩემი საქართველოს მოქალაქის ხმა მინდა რომ მოგაჭიროთ ახლა რაზე თქვენ შემოკარგებო იმდენი პარტიებია მე მგონი მოსახლეობა არა ვართ ამდენი აი მართლა მე დღეს ვანო შოუს უყურებდი რაღაც შემთხვევით გადავახიშვილის იუმორია ეგ იუმორი ხო აი ეს გამახსენდა და რა არის აი მე მინდა რომ ჩამო აი ვის მივცე ხმა ყოველთვის აი თქვენ ეთერში აი ამ ჩიკი მე მაშინაც ბატონ ირაკლისაც ეს შეკითხვა დაუსვი რომ იმდენად მე დაბნეული ვარ როგორც საქართველოს მოქალაქე მართლა ვარ დაბნეული შემოკარგებო თქვენ გონია ვსროობ აი ახლა გეტყვით რატო ოცნება ავირჩიო ვაი ვაი უი ვაი საწავიდე რა გავაკეთო რაც ამ 4 წლის განმავლობაში რაც გააკეთა ვერაფერი ვერ გავიგე და ვერ დავინახე ნაციონალები რომ მოვიდნენ ვაიმე და უიმე და ჯანდაბა მაპატიეთ ამ სიტყვებისთვის ისე ვის ბოდიში და მალხაზი ბატონმა მალხაზი მე მაშინ მალხაზის მიმართავდი ბატონმა მალხაზი სწორედ თქვა ისე იგი როგორ შეგყრია ისე როგორ მოგვაწერენებ ისეთ რაღაცებზე ხელს რომ აი საშინელება ხო დატრიალდება ეხლა ამ რესპუბლიკელების იცით რა მე მინდა გითხრათ აი დავით არხანმოურანმა ძალიან ისეთი კარგი გზავნილი გამ ის რა ქვია გადასარევი აზრი ჩამოაყალიბა მოკლედ დავით არხანმოურანმა ვისაც მე არ მოგწონართო ჯერ რა თქმა უნდა ყველა პოლიტიკური ლიდერი ამბობს რომ მე მომეცი ხმა მაგრამ ნუ განსხვავებით ბატონმა დავითმა მე თუ არ მოგწონვარ აი იმას მიეცი ხმა იმას მე თავარი არ მისცეთ ნაციონალებს რა ვქნა მე ვარ აბსოლუტო ხო ამ შემთხვევაში შეიძლება მე ამას არ გამარტებას მიცემს. აი უკაცრად მეშინება არ უცეთ ნაციონალებს და ნაციონალური მოძრაობის სატელიტებს. ხო, ნუ ეს გულისხმობდა. მე შეიძლება არ უნდა ვამბობდე, რომ ჟურნალისტი ვარ, მაგრამ მეც მოქალაქე ვარ და 9 წელი მეც გამოვიარე ეს ყველაფერი და მახსოვს, ამნეზია არ მჭერს, ისე რომ რა თქმა უნდა, აი მიეცით ვისაც გინდა და არ მისეთ ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა მოსამართლეებზე რო საუბრობდით, უცბად გავახსენე ხა პირადულზე არ მეყარ საუბარი, მაგრამ 9 წელი და გასული ვიყავი.
მეოთხე წელს აღზევ გაქცეული ვიყავი სასეილოდ გაქცევ წასული ხო ანუ გადაკარგული ვიყავი 12 ქვეყანაში და როდესაც ჩემი საზოგადოებრივი წესრიგის დარღვევა და რაღაც ხულიგნოთ რაღაც გაუგებარი მუხლით სასამართლო რო იმართებოდა ვექილი ჩემი არ დაასწრეს და როდესაც ვექილმა დაურეკო თქვენ და ლოცულებ რა აზრი აქვსო შენ მოსულასო მაინც ხო იციო ის აქ არ არისო მაინც გადაწყვეტილა მიღებული იქნება ჩატარდა და ეხლა მიყვებია სასამართლო უნდა იყოს ასეთი ისეთიო ვექილი კი არა რამდენი სასამართლო პროცესი ვიცი პროკურორი ეუბნებოდა მოსამართლე თუ რაღაც ან რაიმე შუამდგომლობა და აკმაყოფილებდა პირდაპირ პროცესზე შენ ხო არაფერი გეშლებაო პროკურორი რამდენი მოსამართლე დაიჭირეს სააკაშვილის დროს ერთი ის სტატისტიკა მოიყვანეთ რამდენი მოსამართლე დაიჭირეს დღეს ხალხი გამოდის და რუსთაველის დაცვაზე ლაპარაკობს უბრალოდ ჩემთვის საპატივცემულო ადამიანია ბატონი ლადო ეხლა ძალიან დიდი ხნის მეგობრული ურთიერთობა გვაკავშირებს მაგრამ მე მართლა მიყვირს პატა ბურჭულაძე რო აკეთებს განცხადებას რუსთაველს არავის არ დავანებებო რას გულისხმობს არა ეს ესე არ იყოს განცხადება ესე გამოიტანეს საქართველოს მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა მოუწოდო ეხლა როგორ თქვი ბისმის ეხმაო შეიძლება მართლა არავის არ მისცე მაგრამ გამოდით და როგორც ლექსის დასაწყისში ვთქვი ლაპტყუილის მოსმენას დილაპა თქვი და აქტიური პოზიცია დააფიქსირეთ. ნუ იქნებით ნიგილისტები პირველ რიგში და ნუ იქნებით ისეთი ჩაკეტილები. გამოდით და გვიკარნახეთ, გაგულახეთ, გვეჩხუბეთ, მაგრამ გამოდით გარეთ. გარეთ გამოდით. თქვენი აქტიურობაა დამოკიდებული. რას მართალია სატელიტებს, არავის სატელიტებს ხმარიჭებთ. და თუ თვლით რომ მე პოზიციური ორგანიზაციის სატელიტი ვარ, მეც ნუ მომწევთ ხმას. თუ ვინმე ამას ჩათვლით, დედამიწის ზურგზე რომელ ნაციონალურ ორგანიზაციის სატელიტი ვარ, მაშინ დაქცეულა ქვეყანა და ეს ყოფილა და. გურჩიანი რატო გავიდა ბატონო ლადო? გურჩიანი პარტიაში, გურჩიანი ფონდში იყო ირაკლი, რამდენიც მე ვიცი და პარტიაში არ გადა. არა, პარტია დავდო. ესეთი პოსტი დაიდო. განცხადება გააკეთა. თვითონ გააკეთა განცხადება. მაგრამ თავი პრობლემა მაინც ბატონო ჩემო, მოდი ბატონებო, მაინც თავი პრობლემა რა არის? იცით რომ სისტემა არ შეცვალა ამ ხელისუფლებამ და თვითონაც ხომ ძევლები არიან იმ სისტემის და ჩვენ გვინდა არ გვინდა ჩვენც ანუ მთელი ჩვენი პრობლემები ჩვენი საზოგადოების სახელმწიფოს ხელისუფლების არის იმის ბრალი რომ სისტემა არ შეცვალა ხომ ეს არის უთავო ორი საყვედური მაქვს მე ამ ხელისუფლებისადმი სათქმელი პირველი რომ სამართლიანობა არ აღადგინა და მეორე რომ ვერ ახერხებს რასაც აკეთებს იმის წარმოჩინებას რა. აი ყველას გეფიცებით ნამდვილად და გაუგებარ პოლიტიკას აწარმოებს საგარეო პოლიტიკას. არ შეუულია რომ დააფიქსიროს ყარართ პოზიცია რომ რუსეთთან დიალოგის გარეშე, პოლიტიკური დიალოგის გარეშე ვერანაირ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას ვერ აღდგენთ. აი ეს არის ძირთადად მე რაც ამ. ანუ ესე იგი ბატონო რა თქვი? ჩვენ ახლა რუსეთს ხარ გულშემატკივრობთ? ფეგბურჩი არა რუსეთს რატომ მოგვიერო არა ნუ ხუმრობ მაგ რადგან საერთოდ უყურებ მე ფეგბურჩს არ ნაკლებად მაინტერესებს თუ საქართველოს ნაკრები არ თამაშობს ნაკლებად მაინტერესებს ამ ფინალში შეიძლება უყურო დედა რა სერიოზულია არც რუსეთი მაინტერესებს და არც ინგლისი ლადო ხო ინტერესებს ფეგბურჩი და მე მინდა გითხრა ერთი რაღაცა რომ დღესდღეობით ქვეყანას აქვს ორი პრობლემა რა უნდა მოიშოროს დესტრუქციული ელემენტები რომელიც ქვეყანაში წლების განმავლობაში ინერგებოდნენ ეს ლაპარაკობენ ეს პრორუსიაო და ვიცი ვერ გავიგე ესენი ვისი მომხრეები არიან ეს ფაშისტური ორგანიზაციის წევრები რომლებმაც ქვეყანა ამ დღეში ჩააგდეს ნაციონალურ მოძრაობა მათთან დაახლოებული პოლიტიკური ძალები არასამთავრობო ორგანიზაციები ჟურნალისტები ვიტომი იურისტები რომლებიც ცდილობენ დღემდე რომ ეს პოზიცია შეინარჩუნონ და უფრო მეცაც გეტყვით ისინი შეეცდებიან რომ რუსეთთან წამოიწონ ახალი პროვოკაცია რუსეთს ხელფეხი გაუხსნან რომ საქართველოსი იმოქმედოს აგრესიულად როგორც მაშინ იმოქმედა. აი ეს ხალხი არის პროვოკაციის დიდოსტატე. მალხას როგორი როგორ კარგად ჩამოაყალიბე და რა კარგად თქვი. სამრავეში არ მეთანხმებიო ხო თქვი? და მეოთხე სისუსტები დასახელო პროვოკაცია შეიძლება მოგვიწონ და ამით ისარგებლო რუსეთმა. ესე იგი სახელმწიფოს დანიშნულება რა არის რომ პროვოკაციები თავიდან აიცილო, სამართლიანობა აღადგინო, წესრიგი კონდეს დამყარებული ხასუსვა, წესი კი არისას ქუჩაზე სწორად გადადი გადმოდის და პოლიცია და ჩიჩკას გადაჭარბაზე. წესი კი ძალიან ბევრ ამის კომპონენტსა გაშეთ და რასთავარია კიდევ ერთხელ ჩვენ რომ რაზე ჩვენ გაბრაზებული ხარ სამართლების აღდგენას მოყვება დასაჯე ხო მაგრამ ხულის ხო გასამართლე ჯერ ეს არის დასაჯე გასამართლე ჯერ ბატონო არ მაიზეილო სამართლო ბატონო გიგო და გარდა ამისა
უფლებების აღდგენა წარმო ხო? და მოყვა ხო ხედა ისტერიკები მოაწეს რავიც ეს არის. ბატონო გიგლა, ანუ სამართლებრივი აღდგენა მაინც რჩება რა ნომერ პირველ პრობლემად დღეს და სისტემის და სამწუხაროდ აუცილებლად ორი სიტყვით იმიტომ რომ უკვე დამთავრდა დრო გისმენთ? დაგვიმთავრდა უკვე. ბოლოს თქვით და ა უპირველეს ყოვლისა რა თქმა უნდა სამართლიანობის აღდგენა საზოგადოებისთვის ნომერი პირველია, რა თქმა უნდა, ეკონომიკა უმნიშვნელოა და ტერიტორიული მთლიანობა უმნიშვნელოა, ერთი ყველაფერი, ერთი კომპლექსია და ისე რასაც ჩვენ საუბრობთ და მთელი პროგრამა გვაქვს რუსეთთან იმ ურთიერთობის აღდგენის, რომელიც უნდა აღდგეს ტერიტორიებს დაკარგებულ დაკარგულა ქვეყანამ რომ ტერიტორიებს წამღე ქვეყანასთან დიპლომატიური არა, მაგრამ ოფიციალური ნომერ პირველ დონეზე საუბრები დაიწყოს 4 წლის მანძილზე რომ ამას ვერ ახერხებს, ის სახელმწიფო არ არის. იმიტომ რომ გასაღები ასე თუ ისე მაინც იქ არის ჩადებული და ამას ამობენ ჩვენი დასავლეთის მეგობრებიც, ამას ამობენ ამერიკელებიც, მაგრამ ხელისუფლებას რაც არ აწყობს, ის არ ესმის. და აი ამაზე დავამთავრო და იმედი მაქვს რომ აი უკვე აი ამ ვექტორზე უკვე სამომავლოდ მომავალ გადაცემებში ვისაუბრებთ, იმიტომ რომ იღებთ არჩევნებში მონაწილეობას და ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აუცილებელი და საკმარისი პირობა. აი ხა მე მეუბნებიან რომ გაითიშებითო და ისე რომ სამეზობლო პოლიტიკა და საგარეო პოლიტიკა ჩვენ ამას ერთად საგარეოში ვთვით. არ სამეზობლო პოლიტიკა და საგარეო პოლიტიკა ეს სხვადასხვა თემებია და ამას შეიძლება გაძლიერება. დიდი მადლობა ბატონებო და მომავალ შეხვედრამდე გმადლობთ რომ გავარდა დრო. სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით, მორიგსტუმრებით.